საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო და მოვიდა საღამო 11 ივლისი და რაღა თქმა უნდა საქართველოს ეროვნულ ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე იწყება ყოველდღიური რა მაგარი გათამაშება ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა მეგობრებო 1920 წელს დაიბადა რუსი ეროვნების ამერიკელი მსახიობი იულ ბრინერი მეგობრებო მას 50-მდე კინოროლი აქვს შესრულებული, ოსკარიც აქვს მიღებული ფილმისთვის მეფე დამე, მაგრამ მსოფლიო აღიარება მას მოუტანა ფილმმა შესანიშნავი შვიდეული, სადაც მან კრისის როლი ითამაშა. დღეს იულ ბრინერის დაბადების დღე, ძალიან საინტერესო ფაქტია ერთი, იულ ბრინერს თეატრის სცენაზე 4625 ჯერ აქვს ნათამაშები. ეს საშუალოდ გამოდის, რომ 13 წელი რომ არ დაესვენა და ყოველდღე რომ სპექტაკლები ქონოდა. აი ასეთი ნიჭიერი ადამიანი და ასეთი შრომის მოყვარე იყო და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ. რა დავიწყოთ? 5.35 ოქროს ბურთის 2000, 4000 კი რა ვთქვი, 2455 ტირაჟი 152000 ლარზე ავიდა ჩვენი ჯეკპოტი და 31000 ლარს გადასცდა მეორე კატეგორია. დღეს პარასკევია, ორმაგი ლოტოს დღე არის და ვნახოთ ჩვენთან რა მოხდება. 3 2 1 აი. აი ორი თითით დავაჭირე, ვნახოთ აბა. 2 65000 ლარზე მეტია ჯეკპოტი მეგობრებო, ლოტო.გ-ზე შედით ახლავე და მოასწარით, კიდევ შევსება ბილეთების 2 65000 ლარზე მეტი, 6.42 რუსთავი ორზე გელოდებათ ერთ საათში. ჩვენთან დავიწყეთ ხუთი ბურთი, აუცილებლად გვინდა ოქროს ბურთიც. და პირველი ბურთი, ხუთი ბურთი გვინდაო და სხვანაირად გაიგო ლოტოტრონმა და ხუთიანი ჩამოაგორა პირველ ბურთად 2455 ტირაჟი გახსნა ხუთიანმა. ვნახოთ აბა ხუთიანის მეზობელი დღეს ვინ იქნება, რომელი ბურთი მოიგებს. მე მგონი ხუთიანი დავინახე კიდევ, მაგრამ რა უწერია წინ ამ ხუთიანს? 15. მეორე ბურთი არის 15, ორივე ბურთში ხუთიანი, ორი ხუთიანი უკვე არის 5 და 15. მესამე ბურთი აბა ვინ მოიგებს ქართა ბრძოლას? აი ეგ უკვე აღარ ვიცი 9 არის თუ 6, აბა ბოლოში გავიგებთ და არის ცხრიანი, კი ბატონო. მესამე ბურთი გვაქვს 9, სამი ბურთი ცნობილია, ოქროს ბურთი რა გაგვახარებს დღეს ნამდვილად, რომ უთხრათ ლოტოტრონს, ე ბიჭო, ოქროს ბურთი თქო. და იქვე არ აწყენინა ცხრიანს და რვიანი ჩამოუგორა გვერდით და აი ახლა ველოდებით ან ოქროს ბურთს, ან დღევანდელი გათამაშების ბოლო ბურთს და შემდეგ ვნახოთ შედეგები როგორი იქნება. აბა რა გვაქვს დღეს მენიუში, ბოლოში, რა განწყობაზე ხარ? ორი ორიანი ჩამოგორდა? კი ბატონო. 22 არის ბოლო ბურთი, 2455 ტირაჟი ოქროს ბურთის გარეშეა, მაგრამ გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია. წავიდა 5, 15, 9, 8 და 22. 5, 15, 9, 8 და 22. შედეგების მოლოდინი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი ონლაინ გათამაშების დასრულებისთანავე ერთ საათში უკვე რუსთავი ორზე გელოდებათ ლოტო 5, ლოტო 6.42-ის მორიგი ტირაჟი 2 065 000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ჩვენთან დღეს ჯეკპოტი ვერა, მაგრამ აბა იქნებ მეორე კატეგორიასთან როგორ ვართ? უცნაური ბურთები კი არის, მაგრამ ხომ არ ვიცით თქვენ როგორ გაქვთ მათ შევსებული. 5, 15, 9, 8 და 22 არის. 910 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მხოლოდ ორი თქვენთაგანი მივიდა მესამე კატეგორიასთან და 200 ლარი მოგება ბილეთზე, ესე გაიყო ზუსტად. დღეს ასეთი ამბავი იყო. დავამთავრეთ დღევანდელი ამბავი. ხვალდაზე რაღა თქმა უნდა, ანანო მოვა 1 ლარი და 152 000 ლარზე მეტი გელოდებათ. აბა, ყველას მოგება.